იყიდება. ქურდი ბიჭო. ვინ ხარ? ქალბატონო, აი ეს მოგიხდებათ. იდეალ. რა ნო? მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი და დღეს ვაგრძელებთ Car Dealer Simulator-ის მეორე ნაწილს. იმედი მაქვს, რომ დღესაც არ დაგვაგოიმებენ ჩვენ კლიენტები. ჩვენ მუშაობას მეგობრებო, გავაღოთ ჩვენი მაღაზია. ესე იგი, ეს ძალიან ძვირი ხის რაღაცა ეს მანქანა, ჩვენ არ მოგვაქვს ამის ფული, არ გვაქვს, ამიტომ შევუდგეთ. ბიჭო, ეს მანქანა მომგებიანია. და ეს მაშინა ნახოთ იგივეა 13 დღეს, ეს უფრო იაფია გარბენი, ამას დაბალი აქვს, ამას იაფშიც დავითრევთ. და უფრო ძვირადაც გავიყიდით დღეს, არანაირად აღარ დავგოიმდებით დღეს, როგორც დაგვაგოიმეს წინაზე კლიენტებმა. ესე იგი, რაც შეიძლება იაფად უნდა დავითრიოთ, 3600 ყირდა. 3600 ჯიგარო, რაღაც ცოტა წუნები დაუწვნე ამ მანქანას და 3300-ში უნდა გამატანო. Okay. Okay. ოკეი და ოკეი. პრობლემა. ოკეი, დავედით ახლა ჩვენ. ოკეი, წავიდა ეხა ჟანგების მოცილება ჩვენ მანქანაზე. ბიჭო, რაღაცას რო ვაკეთებ, ხოდი იმით. რასაც შეიძლება მეტი მანქანა უნდა გავყიდოთ ჩვენ, რომ ჩვენი ბიზნესი უფრო და უფრო ავაყვავოთ მეგობრებო. სანამ მე ბევრ მაშინას გავყიდი, გთხოვთ დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. გადავუსვათ უცბად. ლამაზად, კამფეტად. ესე. ეხლა გავშკურკოთ ჩემო მეგობრებო. ესე. აი, მტვერი კი ცვივა, ხო იცი შენ? გავუსვი, გამოვუსვი, ვითომ შიანურია, შიანური. შიანური. ვითომ ჭიანურია, გავუსვი და გამოვუსვი, ვითომ ჭიანურია. ესე იგი, გენაცვალე მაუსით გადავედი სადღაც ბოლოში. აჰა, ეგ. ეხლა გადავკრასკოთ ჩემო კარგო ადამიანებო. ეს ლამაზად პოლივიზატორით და გამოვასხი. ესე. გარეთ ხო აღარ დარჩა. გარბენი უნდა დავუკლო ეხლა მე ამ ჩემ მანქანას აუცილებლად, რომ დაბალი სადღაც 1000 მილი ქონდა და გამოვაკლოთ ცოტა რა. არა, იმედი მაქვს წინა ვიდეოში შეცდომას არ დავუშვებ და არ გავაფუჭებ. საერთოდ, იმიტომ რომ ვეღარ დავაკელი, მერე გარბენი ვეღარ ჩამოვუყან. კაი, ეხა ჩვენ გვინდა გარბენი ესე. იდეალურად, სადაც რომ 10000 რო დავაკლოთ, ეს ივსება რა. ეს თუ ძალიან წი. ეხლა, ოპ, კაი. საკმარისია. სწორე, სულ გავწყვიტავ მერე. და ოპ, ბიჭ, მაგარი მოდრიფტავი მაშინაა. ხო იცი შენ და ოპა, ეს. ესე იგი, წავიდა. იდეალური, ნახე, როგორ გალამაზდი, ნახე.. ჰოპა, ნახე ბიჭო. აი ეს არის იდეალური მანქანა. სალონში ჩავიხედე. ოჰოჰო, შეგენაცვლა. ეს არის ბიჭო მანქანა. ოპა. პარკინგი მივცხვოთ. დავასურათოთ ჩვენი მანქანა ესე აქედან ესე. შევაგდოთ საიძე რათა გავყიდოთ. აჰა, ატვირთო რა, ოკეი, ბოდიში, მე ბოდიში. რა, რატო ვერ შვები? ვერ დავასურათე ბიჭო, კარგად? არ გამომაშტერო ეხლა. არ გავშტერდე. ყველაფერი დასურათებული მყავს. იდეალურად არა, რატო ვერ ვტვირთავ? აა, ბაზარი არა. ეხლა იზავს წესით არასწორად მქონდა დაპარკინგებული ჩვენი მანქანა. ოკეი, აბა რა. აუშვათ. ანუ ეს მეუბნება 3000 იყოს 5600 დავადებ დაჟე. ესე ეს დავადებ დაჟე. ამასობაში ჩვენ სხვა მანქანას ვერ მოვიძიებთ, ხო? არ გვყოფნის ფული. ესე ძვირიანი მანქანა უნდა ვიყიდო და დაბალი გარბენით. რომ უფრო ძვირად გავყიდო მერე. აბა. ქალბატონო, მოდი აქ. ქალბატონო. არ მოგწონს მანქანა? ჩემისთვის ისე რატო? ოკეი, კლიენტები მოდიან, ესე იგი. ეს ქალი რაღაცა მყიდველი ნო, რო ნო ნო. What? What? ქალბატონო, what? რატო? ქალბატონო, აი ეს მოგიხდებათ იდეალურად. რა ნო? What? What? როგორ დაველაპარაკო? ფასი არ მოგწონს ბიჭო? 5600 იდეალური ფასი. რა არ მოგწონს შენ ეგ მითხარი აბა? ვა შეგენაცვალე, ქალბატონო, მანქანა მოგეწონათ? კი. 4576. No, 5550. No, no, no. დადი. კი, კაპიკებში უნდა. მე შემდეგ, მე წინა ვიდეოში ცნობას არ გავიმეორებ არც ერთი წამით. 5000 შენ გენაცვლე, აბა რა, 5600. გაპატიებ შეცდომებსაც გაპატიებ, გულში წვენას დავივიწყებ მერწმუნე. კაი მოგება შეგვიძლია ვნახოთ ჩვენ აი ამ მანქანას მე 5000 რამდენი მაქვს ანგარიშში? აუცო, დავაკლებინე. ვერა? რატო? აბ გონი. რატო? აჰა. ოჰო, ეს რანგები კაი ბლომად აქვს. შენ არ გამოგე 5000, 5000. 5000 ამ მანქანაში. ნო, არა. 5000-ზე მეც ვერ გადავიხდი, ქალბატონო. ძალიან ბევრი ჟანგები აქვს 5000. ე ჯანდაბა შენი თუ. Yeah. ჟანგები კაი ბლომად აქვს. არ საკაიფოდ ბლომად. მაგრამ დღეს მოგებაში მივდივარ მეგობრებო. კარგად მოგებაში მივდივარ თან და ამ მანქანითაც კარგ მოგებაში უნდა გავიდე მე. ადამიანობას ვგაკარგეთ. ჩემი დედას ეს რა. არანაირად აღარ დავგოიმდებით დღეს. როგორც დაგვაგვირებენ წინაზე კლიენტებმა. აი, ნახე, მთელი შიტოკები, არა რა, ძალიან ესეთი მანქანა მე ჯერ არ შემხვედრია, რაც მანქანებს ვყიდულობ, ესეთი გაუხრებული არც ერთი არ ყოფილა. სადღაც დაგვავიწყდა წასვლა. ესე რომ მივაგდო ეხლა გავყიდო ვერა? მე მგონი ესეც იდეალურად გავყიდი მე ამ მანქანას. იდეალური, ეხლა ჩვენ გადავავლოთ წყალი. ღამდება. სანამ დაღამდება უნდა მოვასწრო გაყიდვა ამ მანქანის. არ მაინტერესებს. არ დავიძინებ მე სანამ ამ მანქანას არ გავყიდი. არა, მაგარი გარეცხილი მაქვს მანქანა, მაგარი გავრეცხე. არ ჭირდებოდა რეალურად გარეცხვა, მე ტრიპაჩი ეხლა რა. აი დავასურათოთ ეხლა, დავასურათოთ ჩვენი რაღაცნაირი ჯისის მანქანა. შევაგდოთ ეხლა მაღაზიაში და გავყიდოთ ეს ჩვენი მანქანა. ოკეი, 8000 8000 1000 იდეალური ფასი არ მაინტერესებს, ამ ფასში უნდა გაიყიდოს. ეხლა მე დავიძინებ და მალე უკვე კლიენტი უნდა, აბა კლიენტებო, მოდით, იდეალურ მანქანას ვყიდი. აბა კაი მანქანა, მოდით. კაი მანქანა, მეგობრებო, იყიდება. ქურდი ბიჭო. ვინ ხარ ე? ქურდი დავიჭირე, ხო არ გადაობ ჩემ. ვარდა ხარ? ჩემი. ქურდი დავიჭირე, ბრატ. აქ ესეთი რაღაცეების თუ მოსულა, არ ვიცოდი. როგორ? ვა, ყოჩოხ, კაი გადაწყვეტილება. 8500. ეგ ედგოს, გაიხარე, კარგად. 3400 დოლარი ამოვაგდე მე ამ მანქანაში, წინა მანქანაში ამოვაგდე 2000 950. იდეალური მეგობრებო. ძალიან კაი. გადასახადები გადავიხადოთ. ეს არის მეგობრებო. ესე იგი, ამით დავასრულებ ამ ვიდეოს მეგობრებო. ჯერჯერობით არაფერი საინტერესო არ ხდება, იმიტომ რომ სანამ არა ვართ ლეველ 7-ზე რა, ეხლა ვართ ლეველ 4-ზე. ხო და მერე რაღაცეები გაიხსნება ნელ-ნელა. ამიტომ შემდეგ ვიდეოში მე ვიყიდი ეხლა ყველაზე ძვირ მანქანას, 10000 მაქვს თანხა. სადღაც ვიყიდი მასე 10000 დოლარიან მანქანას და ვნახოთ რამდენ მოგებას დაგვიტოვებს რა. მადლობა, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.